მოგესალმებით, ვირფასო მეგობრებო, როგორც ყოველ ხუთშაბათს, მალალა. ესე იგი, ჩვენ მზად ვართ პირდაპირ ეთერებისთვის და მოდი აღვნიშნოთ ის, რომ ძალიან გვსიამოვნებს ადამიანები, რომ მოდიან და გვეუბნები, აი თქვენ ლაივებს უყურეთ და პროგრამებს ხმარობთ, კი, გვეხმარება. ანუ ძალიან კარგია ეს. მე მგონი, კაი რაღაც დავდარგეთ, მაგრამ ერთი რამეც გვიდა თქვა, სპეციალისტები, რომლებიც მოდიან ჩვენთან, თავის გამოცდილებას უფრო აზიარებენ, იმიტომ რომ ყველა სპეციალისტი მე მგონი მაინც სხვადასხვა დაირად აკეთებს და ჩვენ გვიხარია, რომ ჩვენი პროდუქცია ყველა სპეციალისტზე, ესე იგი თანაბრად, როგორც იციან და დასწავლიან მას, ერგება. და არის რაღაცა თავისებური, ყველანაირად იყენებენ, ასე ვთქვათ. კი, და როდესაც უკვე მე დამანანავჩდებით ეთერში, ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა უფრო აქშინაურული ხდება და უნდა გაგაცნოთ ხოლმე რაშია საქმე. სანამ მოდი დავიწყოთ, მანანა, მადლობა გადაუხადოთ. ეს ერთი თვე როგორი აქტიური გქონდა სემინარები. ძალიან დიდი მადლობა ყველას. აი 25 მარტიდან დაწყებული 22 აპრილამდე ყველა ქალაქში რაც ხდებოდა, თბილისში ორჯერ ჩატარდა. მადლობა ოქროები ხართ მოკლედ თქვენ. კი, და კიდე გვეხვეწებიან, როდის იქნება და გვეკითხებიან, როდის გვექნება შემდეგი სემინარი. მაგრამ ჯერ არ ვიცით. კი, ჯერ არ ვიცით. მადლობა თქვენ, მადლობა ქალბატონ თინიკოს, რა თქმა უნდა, ჩვენ მოწეული ტრენინგი, რომელიც ყოველთვის მზად არის, რომ დაეხმაროს, მოდი ესე ვთქვა, თავიანთი გამოცდილებით, თავისი გამოცდილება გაუზიაროს ხებს და ჩვენ ვეხმარებით ყველას, რომ ისწავლონ ცოტა და მე კარგ მაგარ სპეციალისტებად ჩამოყალიბდე და დავიწყოთ ახლა რა ხდება მანანა. აი ეს არის თემა, რომელიც ძალიან საინტერესო თემა. ალბათ ყველა სპეციალისტი დამწყები იქნება თუ არა დამწყები პროფესიონალი, ყველასთვის არის ეს თემა ძალიან საინტერესო, რადგან საქართველოში არ არის აპარატურული მანიკური ისეთ დონეზე, როგორც არის თქვა საზღვარგარეთ, ან ევროპულ მანიკურს ეძახიან, ან რუსეთში და უკრაინაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ პირადად მე ვცდილობ მაქსიმალურად ავუხსნა ხოლმე ჩვენ მომხმარებელს, რა არის ეს, რა რკინებია, რა თავებია, რატოა ესეთი ფერი და ან რატოა დიდი ერთი რას ვიტყვით, შაშოდესაც ვიყავი, თქვი კიდევაც ბარსელონაში წასული, ერთ სალონში შევედი და 10 მანიკური სპეციალისტი იჯდა, 10-ვეს ესე გამოწოდებული ფრესტიაში 10-ვე ბიჭი რასაკეთებდა, მე უცე რავიც რას, მე მგონა თითი აღარ ქონდათ. ესე ტექნიკურად უკვე რაღაც უფრო ჩვენ როდის მივალთ მაგდონელზე, როგორ ჩვენ მალე მივალთ, მინდა იმის ის მოგახსენოთ, რომ უფრო და უფრო ეს ანუ აპარატურული მანიკური გახდა უფრო მეტად უსაფრთხო, გახდა კი არა, არის უფრო უსაფრთხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აქვს ძალიან ბევრი უპირატესობა, ჩვეულებრივი კლასიკური მანიკურს რო ეძახიან, ანუ ინსტრუმენტებით, რომელიც კეთდება, ჩალბობის გარეშე კეთდება, რა თქმა უნდა, ეს კიდევ ჯობია, იმიტომ რომ ფრჩხილი არის ჟღინთება წყლით, ზედმეტი კანი არ ეჭრება, ვთქვათ, როგორც აი ჩამბალი მანიკურის დროს, ხო? და მე როგორც ვიცი და სემინარებიდანაც, გელაკის შემთხვევაშიც უფრო კარგად დიდგაჩერდება, როდესაც შემთხვევაშიც აკეთებს აპარატურად. გელაკის შემთხვევაში, იმიტომ რომ დამუშავება ეს ქალბატონმა თინამ აღნიშნა, კი, ფრჩხილის დამუშავება ხდება სხვანაირად და დაგრძელების შემთხვევაში, ხო, საერთოდ ფრჩხილის ფორმის მისაცემად, თქვა, მოსაკლებად, კორექციისთვის, ჩხილის სიგრძისთვის და ასე შემდეგ. მოკლედ, ძალიან ბევრი და სხვადასხვანაირი ფრეზი არსებობს. ეხლა მოდით მე ვიტყვი ერთ რამეს, რომ ჩამოყალიბდეთ ჯერ რა ქვია ამას, ხო? კი ბატონო. ეს არის ფრეზერის აპარატის თავაკები. ჩვენ ხშირად ამას ვეძახით ან ფრეზებს, ან ბორებს. ხო. მე ვიხმარ სიტყვას ფრეზ. თქვენის ნებართვით, რა თქმა უნდა, არსებობს 4 ტიპის, მე შემიძლია ვთქვა, რომ 5-ისაც ან შეიძლება ცოტა მეტის, მაგრამ ძირითადად საქართველოში რომელიც არის და რომელიც იხმარება ამ აპარატურული მანიკურის დროს, ეს არის მეტალის ისინი ფრეზები, რომლებიც ალმასის მტვერით არის, ანუ ალმასისა და წებოს დამუშავების შედეგად, სათანადო ტემპერატურის დამუშავების შედეგად
იქნება აი ესეთი ფრეზი, რომელიც ალმასის მტვერით არის დაფარული. ეს ხანგრძლივად ამუშავებს თქვენ ნუნებსაც. ძირითადად ესენი გამოიყენება ხოლმე ეს ალმასის თავები კანთან, ფრჩხილის ზედაპირთან სამუშაოდ, ასევე ნატურალურ ფრჩხილის ზედაპირზეა საუბარი. ხშირად ალმასის ფრეზები ასევე პედიკურის დროს, როდესაც უხეში კანია მაგალითად, ან ასე ვთქვათ, მაზოლებს რო ეძახიან ხოლმე, ამ შემთხვევაშიც გამოიყენება. მაგრამ მე გაჩვენებთ, რომელი კერძოდ შეიძლება გამოიყენოს, ან შეიძლება ყველაფრის გამოყენება, რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, რომელი ასე ვთქვათ, მაზოლი, არ ვიცი ქართულად როგორ არის, იქნებ შენ მითხრა. ხო, იქნებ შენ მითხრა. მოკლედ, სხვადასხვა შემთხვევებში სხვადასხვა შეგიძლია კოჟრები. კოჟრები. მადლობა დავით. კოშრები დასამუშავებლად სხვადასხვა შეიძლება გამოიყენოთ. ეს რაც შეეხება ალმასის, ესეც ალმასის პირები გვაქვს. ეს ჩვენ ასევე არსებობს ეს კერამიკის, უფრო სწორედ ეს კერამიკის ერთ-ერთი სახეობა, რუსულად ამას კორუნდავის ეძახიან, იმიტომ რომ ეს არის მინერალური ქვა კორუნდი, ასე ვთქვათ, ესეც არ ვიცი როგორ არის ქართულად, რომელიც გამოიყენება ძირითადად კანთან სამუშაოდ, ასევე კოჟრებზე, ასევე ნუნებზე და არის სხვადასხვა გრიტიანი. გრიტი რას ქვია? ესე იგი, გრიტი არის უხეშობა, ასე ვთქვათ, როგორც კლიპს გააჩნია თავისი ზედაპირულად, ან უხეში, ან სუსტი პირი, ასევე არის ეს და ნუ ეს კარუნდავი, ასე ვთქვათ, კორუნდის ნასადკები და პირები ფერების მიხედვით განსხვავდება, აი მაგ უხეშობის მიხედვით. ეს მეორე, მესამე არის პირები, რომლებიც გამოიყენება ძირითადად პოლირებისთვის, ანუ ფრჩხილის ზედაპირის საპრიალებლად. ესეც ხედავთ თქვენ, აქ არის სხვადასხვა ფერი, იგივენაერად შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს, ნუ ფერები გრიტების მიხედვით, ფრჩხილის ან ნუნის მოსაპრიალებლად, ან მოჭრილი ნუნის, უკვე როდესაც ზედაპირზე არის ცოტა წრუწრული ნაგლეჯები, აი მაგ შემთხვევაში შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ. იგივე საპრიალებელი შლიფოვკა და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ეს შემიძლია თქვა აი ამ ფრეზებზე. ბაჩო, რაღაც კითხვა აქვს, ძალიან ხშირად ჩვენთან რომ მოდიან, ერთი კითხვა აქვს, თქვენ ნუნის ფრეზი მინდა. აი და ყოველთვის ასოხი არის, ყველა არის ნუნის. ხო. აი ეს რაც წარმოვადგინე, ხო, ნუნა, ეს არ არის მხოლოდ ნუნა, უბრალოდ კანზე სამუშაოდ, კანის დასამუშავებელი ფრეზებია, ხო, კანზე. ეს იქნება ნუნა, ეს იქნება კოჟრები, ეს იქნება უხეში კანი, ეს იქნება გვერდითი მორგვების, აი აქ ძალიან ბევრს აქვს ხოლმე უხეში კანი, აი აქ, ამიტომ გამოიყენება აქედან ყველა, მაგრამ სპეციალისტის და ხელის მიხედვით ყველა თავისას არჩევს რა თქმა უნდა. აი ეს წევის მოჭრელი. კი ბატონო, ამასაც განვიხილავ. კიდევ მინდა, ანუ სამი ფრეზი ჩვენ განვიხილეთ, სამი ტიპი. მეოთხე ტიპი არის მყარი მეტალის, რუსულად ტვერდასპლავს ეძახიან. აი ეს მყარი მეტალის ფრეზები სამედიცინო მეტალით არის, აი სპეციალური შენადნობი, შენობის მეტალისგან არის, ასე ვთქვა, ჩამოსხმული. ძალიან ხანგრძლივია, გამოიყენება ხოლმე, რა თქმა უნდა, ბევრ ფუნქციას ასრულებს. გამოიყენება როგორც კოჟრებზე, უხეში კანისთვის, ფრჩხილის მაგალითად სიგრძის მოსაჭრელად ან დასაფიქსირებლად, ასევე ჩაღრილი გელის მოსაშორებლად, ასევე კორექციის დროს, გელაკის მოშორების დროს, გელის მოშორების დროს. მაგრამ ნატურალურ ფრჩხილზე ამას ნაკლებად ხმარობენ ხოლმე, იმიტომ რომ იმდენად უხეში, ანუ უხეში როგორ გითხრათ, ისეთი ჭრილები აქვს,
აი შეგვიძლია თუ არის საშუალება რომ ბიჭემ ცოტა ახლოს მოიტანონ ჩვენი კამერები, აი განსხვავება არის ესეც ასე ვთქვათ გრიტებს ვერ დავარქმევთ, მაგრამ ჭრილები აქვს სხვადასხვა ზომის. აქედან გამომდინარე ერთი შეიძლება იხმარო ვთქვათ ფერის გელაკის ბაზის მოსაშორებლად, ანუ ძალიან თხელი ფენის მოსაშორებლად. მეორეს ვერ გამოიყენებ, იმიტომ რომ არის საშიშროება, რომ ჭრილი დააზიანოს. ამიტომ მხოლოდ ვთქვათ გელის ფორმის მისაცემად შეიძლება რომ გამოვიყენოთ, ხო? არის როგორც ხედავთ ახლა თქვენ ამ მყარი მეტალის ფრეზებში არის განსხვავება, ფორმები აქვს განსხვავებული. არის მაგალითად ცილინდრისებური, არის კონუსებრი, არის მრგვალები. აი ეს მრგვალი გამოიყენება ზოგადად, მარტო ეს მრგვალი კი არა, ძალიან ხშირად გამოიყენება კოჟრებისთვის, რა თქმა უნდა, იმის ხშირი პრობლემაა ეს. კი, ანუ თვითონ კოჟრის სირთულიდან გამომდინარე შეიძლება მრგვალი შეიძლება. კი ბატონო, პატარა ქირურგია კი არა და ძალიან სათუთი და ესეთი თემა. ფოტოს მიერ ხედავთ YouTube-ში ნახე არასწორად გაკეთებული. ეს კიდე რა თითი რო წაათალა, იმდენად ის იყო, ანუ არა მარტო ხელი, არამედ ხელი, ხელი, მაგას ვაფხობ. იმიტომ რომ ეს ისეთი რამა რომ ძალიან ადვილია უბრალოდ ხელი წაგისხდეს და რაღაც პატარა ზიანი მიაყენო. კი არა და შეიძლება დიდიც მიაყენო, ხო? პირდაპირ 35000 ბრუნოზე ნუ აიყვანე, ხო? კი ბატონო, ანუ აი ეს არის ძირითადად რაც ჩვენთან არის წარმოდგენილი და ძალიან ხშირად იყენებენ და ამის გარეშე ვერ მუშაობენ სპეციალისტები, მაგრამ კიდევ არის რამოდენიმე სახეობა, რომელსაც მაგალითად ესეც პრინციპში გამოიყენება პედიკურის დროს, ამას ამ ფრეს ქვია კომპოზიტი. ზევიდან აქვს, ეს ხედავთ სხვადასხვა ფერია. ეს არის უხეში კანის, პედიკურის, ნახეთქების და ასე შემდეგ დასამუშავებლად. ეს ძირითადად არის ხოლმე ერთჯერადი, მაგრამ ჩვენ სტერილიზაციას, რა თქმა უნდა, სტერილიზაციას არ ექვემდებარება, იმიტომ რომ ტემპერატურას ვერ უძლებს მაღალ ტემპერატურას, მაგრამ ესენი კი, ესენი ჩაულებრივად შეგიძლიათ ჩაალბოთ, შეგიძლიათ გააშროთ, შეგიძლიათ მერე მშრალი სტერილიზაციის აპარატში ჩადოთ. ა ესენიც ეს მუშავდება ხსნარით, ხო? ეს მუშავდება ხსნარით და ძირითადად გამოიყენება ხოლმე პედიკურით. ფერები არის განსხვავებული, რადგან ზოგი უხეშია ასევე გრიტების მიხედვით. ესეც ინდივიდუალურია. მე მინდა გითხრათ, რომ ეს კომპოზიტი ძალიან მოხერხებულია და ძალიან ხშირად იყენებენ ხოლმე გოგონები პედიკურის დროს. ასევე მინდა წარმოვადგინო აი ეს ჩვენი ესეთი ფრეზის თავები, ანუ მრავალჯერადი პირები, რომლებიც გამოიყენება, ამას სხვადასხვა სახელწოდება აქვს. მაგალითად, ამას ჩვენ ელბის კომპანიაში ვეძახით მანდრელს. აი ესენი მანდრელს ვეძახით. თინა ქალბატონი თინა კუჭუხიძე ამას ეძახით. სანდერსის პირები, ანუ პირები უკვე სანდერსის პირები, თუ შეიძლება მერე რო ავიღოთ, გაჩვენებთ იმას. ანუ ეხლა უყურეთ, ფუნქციურად ეს არის ერთი და იგივე, მაგრამ განსხვავდება ფორმით, განსხვავდება თავებით და მე მინდა წარმოგიდგინოთ კიდევ თუ ცოტა ახლოს, რომ ხო, აი ეს არის Easy Disc-ი, ეს არის ახალი შემოტანილი ბაზარზე. აი შეხედეთ როგორი ბტყელია. ჩვენ შემოვიტანეთ სულ რაღაც ერთი 2 დღის წინ. ეს არის თავი, ანუ პირი, რომელზედაც აი ეს ერთჯერადი, აი ეს მართლა ერთჯერადებია, იმიტომ რომ ამას რო იხმართ უკვე მეორე აღარ არის, ხო? ესე იგი, სხვადასხვა გრიტებით არის. ეს არის ფაილები, რომლებიც შეგიძლიათ, ნუ, ხმარების შემდეგ ეს მოაძროთ. ეხლა მე ამას მოძრობას არ დაუწყებ, იმიტომ რომ ახალია. აი უყურეთ როგორ ძრება ძალიან კარგად. და შემდეგ, ესე იგი, გვაქვს რამოდენიმე გრიტი. თქვენ იცით, რომ
ანუ როდესაც ვიწყებთ კანის დამუშავებას, ჯერ ვიწყებთ ცოტა უხეშით, იმიტომ რომ კანი უფრო უხეში ფენით არის, ხო? ანუ არის 100 გრიტიანი, მე 150 გრიტი და მე მოდის 240 გრიტი, ანუ თუ როდესაც უკვე გვინდა რომ ძალიან მოვალამაზოთ და მოვაპრიალოთ, აქ არის საუბარი ქუსლებზე, აქ არის საუბარი კოჟრებზე და ძალიან კარგი. ანუ იცით როგორ არის, ეხლა ჯერჯერობით აი ეს აქ არის 10-10 სხვადასხვა წარმოდგენილი და პლუს ეს ნაკრებში, ხო? და პლუს ეს პირი მთლიანად, აი ეს 3 ღირს 39 ლარი. ჯერჯერობით ეს ფასი აქვს. მერე შეიძლება უფრო ნაკლები პირები თუ გამოყვა, უფრო ნაკლები ფასი კონდეს, მაგრამ ესეთი ეს არის შეფუთვით ჩამოვიდა, ხო? ამიტომ ანუ შედის შემადგენლობაში სხვადასხვა 30 გრიტი, ისა 30 ფაილი და პლუს ეს ერთი ძალი, ხო, ერთი ძალი, ესეთი პედიკურის მანდრელი. იზი დისკი ქვია ამას წარმოებელმა ესე დაარქვა. აა მინდა კიდევ წარმოვადგინო აი ესეთი მანდრელები, რომლებიც ალბათ ყველასთვის არის კარგად ცნობილი. აა თუ არ შეწუხდებით რომ მომაწოდოთ ამის თავები, ერთი წუთით მე ვეცხებ. ხო, კი, მე ტიკეთი მომაწოდე. ეს არის ყველაზე მეტად გამოყენებადი ამ შემთხვევაში, არა მარტო პედიკურში, არამედ როდესაც გრიტებია მაღალი, მაგ შემთხვევაში შეიძლება რომ გელაკის მოსაშორებლადაც გამოვიყენოთ და ასე შემდეგ. აი ასევე, ნუ რა თქმა უნდა, ნუნის მოსაპრიალებლად. ეს იცით თქვენ გოგონებო ძალიან კარგად, თავზე ეცმევა აი ესეთი პირები. აი და გამოვიდა ჩვენთვის ძალიან საყვარელი და ძალიან ყველაფრის მრავალფუნქციური სანდერსის პი. კი, მანდრელ. მანდრელის თავები. ანუ ან შეგვიძლია ვთქვათ მოსაპირკეთებელი თავები, ხო? ერთჯერადი თავები, ასე ვთქვათ. ეს რაც შეეხება ამას, ასევე გვაქვს აი ესეთი წვრილი და მსხვილი მანდრელები. ამის პირებიც არსებობს. ანუ ეხლა გაჩვენებთ. ეს რა თქმა უნდა არის ერთჯერადი. აი ესენი შეიძლება შეგიძლიათ რომ თქვენ შეიძინოთ ჩვენთან. ანუ აი ეს თავები და ასევე პატარა დიამეტრის თავებიც გვაქვს ესენიც, რა თქმა უნდა. აი შეხედეთ რამდენი რა დიდი არჩევანი გვაქვს. პედიკური მით უმეტეს ეს ახლა ძალიან აქტუალურია. კი ბატონო, ეს ქუსლე დახეთქილი ქუსლების პრობლემა, კოჟრების პრობლემა და ასე შემდეგ შეგიძლია ჩვენთან ყველანაირად აღჭურვა. რამდენ ხანში ერთხელ უნდა გამოიწოვო შენ როგორ ფიქრობ მაჩო? ზოგადად ერთ კლიენტზე და ერთ მომხმარებელზე ერთი ცალი უნდა იყოს. ანუ ეს არის ერთჯერადი და წერტილი. კი ბატონო, რა თქმა უნდა. კი. ეს რაც შეეხება ჩვენ პედიკურის აი ესეთ თავაკებს, ნასადკებს, ასე ვთქვათ, ხო, ბორებს. ეხლა მინდა გადავიდე ყველაზე მოთხოვნად და ყველაზე გამოყენებად ფრეზის თავებზე. ესენი არის ალმასის თავები. მიუხედავად იმისა, რომ მე მიმუშავია კი არა და ნუ პატარა კურსი გავიარე, ასე ვთქვა და ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ეს მეხმარება ჩემ საქმიანობაში. კი ბატონო, ეს კურსი დავამთავრე აპარატურული მანიკურის ქალბატონ თინასთან. მე არ ვაპირებ ახლა არც სწავლებას, არც როდის რა უნდა იხმაროთ, იმას გეტყვით აუცილებლად, ან რომელი რაში გამოიყენება, მაგრამ თუ ვინმეს ჭირდება ასეთი კურსის გავლა, ჯობია მიმართოთ სპეციალისტს. კი ბატონო, მე შემიძლია უბრალოდ ვურჩიო, მაგრამ თვითონ საქმიანობაში ან ინდივიდუალური მიდგომა უნდა ქონდეს თვითონ ფრეს და თვითონ კლიენტს. ამიტომ ნუ შემოიფარგლებით, ვთქვათ ერთით, ანუ შემოიფარგლებით, ვთქვათ ვიღაცამ გითხრათ, რომ აი ეს უნდა გამოიყენო და სხვა არ უნდა გამოიყენო და გინდა
თუ არა ეძებთ აი ესეც, ამიტომ უბრალოდ მას აქვს ნასწავლი. კი ბატონო, ხო ზედაპირები ეხლა რომ უყურებთ, თითქმის ბევრი განსხვავდება. განსხვავებულია რა თქმა უნდა. პირველი არის, როდესაც ხელი მუშავდება, ხო, და თითი მუშავდება, რა თქმა უნდა, უნდა ავწიოთ ნუნა, ხო? ამ ნუნის ამწევი არის რამოდენიმე ვარიანტი, ისევ და ისევ ამობ ყველას ინდივიდუალურად აქვს ხედი მიჩეული, მაგრამ არის ორი ვარიანტი ჩვენთან წარმოდგენილი. ეს არის ეს კარუნდის ქვისგან შექმნილი ესეთი, ნახეთ როგორი წვრილი ცხვირი აქვს, აი ეს არის ამწევი და ყველაზე უსაფრთხო ფრეზია. მე რომ მკითხოთ, მაგ შემთხვევაში მე ვურჩევ მაგალითად დამწყებს სპეციალისტებს, რომლებიც დამწყებს სპეციალისტებს ფრეზებში, ხო, აპარატურულ მანიკურს გულისხმობ, მე ვურჩევ აი ამ ფრეზებს, ხო, მეტად ანუ ნაკლებ ზიანს აყენებს, ხო. მე მახსოვს, ქეთი იყო ჩემი პირველი კლიენტი, როდესაც მე აპარატურული მანიკური გავაკეთე და მინდა თქვა, რომ ცოტა ეთკინა. ცოტა. ანუ ეს რაც შეეხება ამას, სწავლების პროცესში ვიყავი, კი ბატონო. ბუდილი ვიყავი, შედი. მეორე ვარიანტი არის, აი ეს ალმასის პირები. შეხედეთ, ამას ბევრი ეძახის ტყვიას, ან ეძახის ცეცხლის ალს, ანუ თავიდან გამომდინარე. მე ვეძახი ნუშისებრი, იმიტომ რომ ესე მასწავლეს და ესე ვიცი, ეს არის ნუშისებრი ფრეზი, თუ შეიძლება რომ ახლოს ნახოთ. ესენი არის სხვადასხვა ზომის, აი ესეთი. ეხა ჩვენთან წარმოდგენილი არის ორი ზომა, ამიტომ აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ არის უფრო პატარა, უფრო წვრილი, უფრო მსხვილი. ეს ყველაზე მოთხოვნადია, ყველაზე კარგად მუშაობს აწევის დროს და ასევე მოსასუფთავებლად, ხო? ანუ შეიძლება ითქვას, რომ ეს და ეს არის ერთი და იგივე. ანუ ფუნქციურად რა თქმა უნდა, მაგრამ ეს იმას ანიშნავს, რომ სხვა რაღაცაში შეგიძლია გამოიყენოს. ხო, მაგას ვაკუთარი შეიძლება ეს. კი, კი ბატონო. ანუ ძირითადად ეს არის ამისთვის. ჩვენ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როდესაც შემოდის აქ მომხმარებელი, ქეთი მთქვა და ამბობს, რომ ნუნებისთვის მინდა ფრეზი, ეს ყველა არის ნუნებისთვის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გოგონებო. ეხლა გადავიდეთ კიდე სხვა ფრეზებზე, რომლებიც ძალიან პოპულარულია ჩვენთან. ეს არის და საქმიანობაში ძალიან გამოსადეგი. ეს არის აი ესეთი, რა ქვია ამას, ნუშისებრი გრძელი. ესეც მე ესე ვისწავლე, ზოგი პლამიას ეძახის ხოლმე ამას, ანუ ალისებრ ფრეზს ეძახიან. ესენი ძალიან კარგად გამოიყენება გვერდითი მორგვების გასახსნელად, გამოიყენება შიგნიდან, აი რუსულად პწირიგი ქვია, ქართულად არ, ანუ მე არ ვიცი, მაპატიეთ ამ სიტყვების, ანუ ამ სიტყვის არცოდნის გამო, იმიტომ რომ ლექსიკონში ვერ გადავთარგმნე. ანუ ეს ძალიან კარგად ხსნის ნუნაში, აი ნუნის შიგნით და ფრჩხილზე რაც არის დამაგრებული, აი ხო ხტები, აი ეს წვრილი რაღაცები ნუნისგან, ნუნას რო აწევ იქ, ხო, რჩება ხოლმე აი მის მოსაშორებლად. ასევე ამისთვის ძალიან კაია წვრილი ფრეზები, სამწუხაროდ ეხა მე არა მაქვს, აი ესეთი ფრეზები, 1-2 ცალი კი მაქვს დარჩენილი, ანუ ძალიან წვრილცხვირიანი, ესე ძალიან კარგად აშორებს მაგ ნატურალურ ჩხილზე დარჩენილ მას ზედაპირს, ხო, რაც არის, ხო, ზედაპირს კი არა და ნუნას, ხო, ხო. ამითიც რა თქმა უნდა ძალიან კარგად იხსნება და მუშავდება ჩვენი ნუნები. ეს არის კონუსებრი. ამას მაგალითად ძალიან კარგად და ხშირად ხმარობს ვიოლა თავის მასში, საქმიანობაში ხოლმე, აი ეს ორი ცალი ფრეზი. ხო, ეს ორი ცალი ფრეზი არის სხვადასხვა ზომის, რა თქმა უნდა ესაც ნუნის ამწევია, ნუნის მოსაჭრელი.
მოხელი, მოსასუფთავებელი, გვერდითი მორგვებისთვისაც ძალიან კარგად გამოიყენება, ანუ უხეში კანის მოსაშორებლად და ასე შემდეგ. ესეც ერთ-ერთი ვარიანტია. ეს არ არის დოგმა, რომ გინდა თუ არა ეს უნდა იხმარო და სხვა არა, თუ არის საშუალება და თუ აი ამითიც შეგიძლიათ, აი უყურეთ როგორი მსხვილებია ამ ორი ცალი ფეზით, აი სუსხვანაერი კონუსებრია, რატომღაც ეს სიტყვა მეშლება, არ ვიცი რატო. ამითიც ჩვენივრად შეგიძლიათ აწიოთ კიდევაც და ეს გვერდითი უბრალოდ ნუნების მოსასუფთავებლად და ნატურალური ფრჩხილის მოსასუფთავებლად ზედაპირის აი აქ გასაწმენდათ, ესეც ძალიან, ანუ ზოგი ძალიან კარგად ხმარობს. თუმცა მე სხვანაირად მისწავლია. ხო, ყველა. ხო, ყველა ინდივიდუალურად. ხო, შემდეგი ფრეზი, რომელიც მინდა განვიხილო, ეს არის მრგვალთავიანი. მრგვალთავიანი არის ჩვენთან წარმოდგენილი 4 სახის. მე მინდა რომ ახლოს მოიტანოს ჩვენმა ოპერატორებმა და ნახოთ როგორი განსხვავებულებია. და კიდევ ერთი რაც დამავიწყდა, მე თქვა აუცილებლად გავამახვილო ყურადღებას ზოლების ფერებზე, რა განსხვავება ამათ შორის, აუცილებლად ვიტყვი. უყურეთ როგორი სხვადასხვა დიამეტრის ბურთულებია. ძირითადად კიდევ ერთხელ მინდა გავამახვილო ყურადღება კი არა დავთქვა, რა არის ეს, რაში გამოიყენება. ეს არის უხეში კანის მოსაშორებელი. ნუნის მოსაშორებლად ხშირად გამოიყენებენ ხოლმე, მაგრამ ნუნა მაინც არ შორდება და კომბინირებული არის ხოლმე ძირითადად მანიკური, ანუ თუ მაგალიან არის მაგალითად ნუნა ისეთი, რომელსაც არ ჭირდება მოჭრა, ხო? ქეთი, მაგალითად შენი ნუნები. ხო, ძალიან წვრილი, ძალიან თხელი ნუნა აქვს და იმას მოჭრა არ ჭირდება. ერთადერთი აი ამით რომ დაამუშავოთ უკვე ისეთი თხელი ნუნა აქვს, რომ საკმარისია, აღარ ჭირდება არაფრის მოჭრა, მაგრამ ზოგი არის მაგალითად ჩემნაერი ნუნა, რომელსაც ჭირდება მოჭრა. მიუხედავად ამისა, ამითი არ მიჭრიან ხოლმე, ხო? მიჭრიან ან ამითი საკუნეტელა, კუსაჭკას რო ეძახიან, ნუ მაკრატელს საახმარობს ხოლმე თინა, ამიტომ მაგას ვერ ვიტყვი. აქედან გამომდინარე, ესენი იხმარება როგორც გამოიყენება უხეში კანის მოსაშორებლად, გვერდითი მორგვების მოსაშორებლად და ზოგიერთი იყენებს ნუნის მოსაჭრელად, ასე ვთქვათ, ხო? მინდა გითხრათ კიდევ, რომ ეს ფრეზები, მრგვალები გამოიყენება ასევე კოჟრების მოსაშორებლად, სხვადასხვა სირთულეების დროს, ანუ ძალიან კარგი მოხერხებული ფრეზია იმისათვის, რომ გაუმარტივოს. ზომებში განსხვავება არის იქიდან გამომდინარე, მაგალითად რამდენად უხეშია კანი, რამდენად დიდია კოჟრი, ან რამდენად პატარაა, მაგრამ საშუალო ზომა, აი ყველაზე მოთხოვნადი არის მაგალითად ეს ზომა და ეხა პედიკურისთვის იღებენ ხოლმე აი ამას. ესენი შავები, შავზოლიანი, მე გეტყვი რაღაც. ისე ხედავთ შავებს, თითა ჩვენ წითლები და წვანები გვაქვს და გეტყვით რატომაც. შავი რა თქმა უნდა გამოიყენება უფრო ძალიან, ну, უფრო უხეში და მალე რომ მოიქლიბოს ის უხეში კანი, რომელიც ადამიანს გააჩნია. ეს რაც შეეხება ამ რგვალებს, მე ვიტყვი ეხლა იმის შესახებ, სამწუხაროდ ეხლა ჩვენთან წარმოდგენილი არის მხოლოდ შავი და წითელი, სხვა დროს აი მწვანეც მაქვს და აღნიშნავ ეხლავე რა განსხვავება ზოლებში. რომ კი ბატონო, როგორც იცით, ანუ მანიკურში არსებობს გრიტები. გრიტები ნიშნავს იმას, რომ ზოგი არის, ანუ ზოგი არის უხეში და უხეშობის მიხედვით, ხო, ასე არის ფრეზებშიც. ეს ზოლები ნიშნავს ზუსტად ამას. ყველაზე სუსტი, მოდი სუსტიდან დავიწყოთ, არის ყვითელი ზოლი, რომელიც ახლა ჩვენ არა გვაქვს სამწუხაროდ. ეს ყვითელ ზოლიანი ხშირად გამოიყენება საპრიალებლადაც.
მაგრამ გააჩნია რა თქმა უნდა როგორი ტიპის ფრეზია და როგორი ისა აქ ზევიდან არა იშვიათად ითხოვენ ბაკას ერთადერთ ყვითელს არ ითხოვენ ხო ფაქტურად არ ითხოვენ იმიტომ რომ აი იცით რატო არ ითხოვენ იმიტომ რომ არ არის ჯერ იმ დონეზე ცოდნა მისული არის მომენტები ზოგი ხა ჩვენ ყვითელი გაგვიყიდია და ქონია კიდევ ვარც და იშვიათად ითხოვენ ხო ითხოვენ კი ბატონო იშვიათად იმიტომ რომ ზოგადად ჯერ მხოლოდ წითელია მოთხოვნადი მწვანე და ცისფერი ეხა შემდეგი ყვითლის მერე მოდის წითელი. ეს არის ყველაზე, ასე ვთქვათ, უსაფრთხო, ყველაზე ნეიტრალური, ყველაზე სუსტს ვერ ვიტყვი, მაგრამ ლაითი, ასე ვთქვათ, ხო? აი ესეთი. ძირითადად რო არ გვეშინოდეს. არ გვეშინოდეს, ხო, რომ წითელს, აი მაგალითად, აი აქ სუ წითლიანი ზოლები გვაქვს, აი ესენი შეხედე დროშები, რომლებიც ну усაფრთხოა ასე ვთქვათ დამწყებებისთვის და არც უსაფრთხოებაზე აქვს საუბარი აქ არის საუბარი იმაზე რომ ჩვენ არ გვინდა რომ დავაზიანოთ ფრჩხილით ხო იმიტომ რომ რაც უფრო მაგალითად მე მოდის ლურჯი ლურჯი არა გვაქვს და მე მოდის მწვანე შეგვიძლია ვნახოთ რომ მწვანე ბევრად არის უფრო უხეში პირი აქ აიხედავთ და აი ხელი რო არც დაადოთ ძალიან მშვენივრად ეტყობა აი ყურეთ წითელი. წითელი როგორი სუსტია და ლურჯიც ვიპოვეთ თურმე ქონია ბოდიშ გიხდით. ანუ ლურჯსაც უკვე უფრო მეტი უხეში ზედაპირი აქვს. ეს არნიშნავს იმას, რომ ან ლურჯის უნდა გეშინოდეთ, ან წვანის უნდა გეშინოდეთ. უბრალოდ, როდესაც თქვენ ხვდებით, რომ წითელი სუსტია, მაგალითად რა ბოდი მაიც კონკრეტული დამოკიდებული. ფრჩხილზე არა. ნუ და ანუ როგორი სუსტია? კანზე. ხო, კანზე მაგის გამიდა. აქ არის და საუბარი კანზე. მაგალითად ლურჯი ზედმეტია, ხო? შენთვის მე რომ მკითხო, აი ეს ვარდისფერი საკმარისია. აი ეს ვარდისფერი მხოლოდ. მაგასო, ამაზე არის დამოკიდებული. კი, როგორ არის? იმიტომ რომ ძალიან თხელი წვრილი ნუნაა, ხო? და ჩემთვის არ არის ეს საკმარისი, იმიტომ რომ მე გრძელი ნუნა მაქვს და რო ამიწევენ ხოლმე, მაინც მიხდება მოჭრა, ხო? და ძირითადად ეხლა რა თქმა უნდა, არ არის ერთი სახეობის ნუნა, ხო? ყველა ადამიანს აქვს სხვადასხვა ნაირი ტიპის კანი და სიმშრალე და აქედან გამომდინარე გამოიყენება ეს სხვადასხვა ტიპის ფრეზები. ეს კიდევ და ლურჯის მერე, კი არა და მწვანეს მერე მოდის უკვე შავი. შავი არის საკმაოდ უხეში, კი ბატონო. და ნუ ეს შავი ჩვენ უკვე განვიხილებ. კიდევ მინდა ეს ცილინდრისებრი ფრეზის თაობაზე გითხრათ, ეს გამოიყენება როგორც კოჟრების, როგორც ასე ვთქვათ, აი ყურეთ აქ სხვადასხვა ნუნის მოსაჭრელადაც გამოიყენება ხოლმე, ასევე მოსასუფთავებლად, აი ზედაპირის, როდესაც უკვე მოჭრილია, ასევე გამოიყენება ხოლმე ზედაპირის მოსახვეწად, ან როდესაც ფრჩხილს ვამზადებთ ხოლმე გელისთვის ან გელაკისთვის, ანუ სხვადასხვა ფუნქცია აქვს ამ ფრეს, ასევე შეგიძლია ნატურალური ფრჩხილის სიგრძის მოჭრა აი ამითი, ძალიან ბევრი ნიუანსი კი აქვს და კიდევ ერთი მინდა ფრეზი წარმოგიდგინოთ ახლა. ხო, ესეც იგივე ფუნქცია აქვს, შეგიძლიათ ლურსმანს კი გავს, მაგრამ ესეც ძალიან კარგად, აი ესე ასუფთავებს, შეგიძლიათ მშვენივრად აი ესე მოასუფთავოთ ისეთი ადგილები, მაგალითად ან ჩაბრუნებული იმისთვის ფრჩხილისთვის კი გამოიყენოთ. არის კიდევ აი ესეთი ნუნა, ნახეთ როგორი ტრაპეციის ფორმის არის. ესეც გვერდითი მორგვების მოსასუფთავებლად არის. ანუ აი ხო მოსაჭრელიცა, ყველაფერი მოსაჭრელი, ხო, მოსაჭრელი მაინც იმდენად ვერ მოჭრის, უფრო დაფლითავს ხოლმე მით უმეტეს ამას ცოტა ესეთი სათუთი. აი აქე და ოპტიდა ეს გვალი შეიძლება იყოს მოსაჭრელი და შეიძლება ესეთიც იყოს მოსაჭრელი? ანუ კი, ყველაფერი შეიძლება. თქვენ თვითონ ირჩევთ ინსტრუმენტს, ხო, როგორც აი ვთქვათ მაკრატლები და საკვნეტელები ინდივიდუალურად ირჩევა ყველა სპეციალისტისთვის, იმიტომ რომ ხელში უჯდება სხვადასხვანაირად, ისე არის ზუსტად ფრეზის თავები. ინდივიდუალურად, იმიტომ რომ ზოგს აქვს ძალიან ღრმა
ბუჩქი ან ჩასმული ანუ გვერდითი მორგვები აქვს ძალიან ღრმა ზოგს არ აქვს ზოგს აქედან აქვს ანუ სხვადასხვა ტიპის ფრჩხილები გვხვდება და სხვადასხვა ტიპის ნუნები. აქედან გამომდინარე, სპეციალისტი თვითონ ირჩევს თავისთვის იმ ინსტრუმენტს, რა ინსტრუმენტითაც მიაღწევს იმ შედეგს, იდეალურ შედეგს, რომელიც უნდა მოხმარებას. კი ბატონო. ხშირად არის ეს კითხვაც, როდესაც მოდია ჩვენთან და იძენენ აპარატს. კი ბატონო. რიგ შემთხვევაში მოყვება თავისი ფრეზები, რომელიც ფაქტიურად არ გამოიყენება. კი ბატონო. და რა არის იკრუბელი შეიძლება გამოიყენოს? კი, არის ერთადერთი მანდრელ, რომელიც შეიძლება გამოიყენოს. იცით რა არის? მე ჩემთან მოხმარებელი რომ მოდის ხოლმე, ალბათ გოგონები აღნიშნავენ ამას, ჩემთან რომ მოდის ადამიანი, მე არასოდეს არ ვცდილობ, რომ რაღაცა ვაყიდინო. ისე რომ სულფასოვანის ფუნქტაში ცოტა არის. ანუ არ მიყვარს ხოლმე ძალით, ან რაღაცა ზედმეტი რაღაცის შეთავაზება, ხო? ამიტომ მე ვეუბნები გოგონებს და ვაფრთხილებ, რომ ჩვენ მაგალითად, ხო, ეს არის ფრეზერი უკაცრავად, რომელსაც მოყვება თავისი კომპლექტი, ალბათ გოგონებმა ძალიან კარგად იციან, ვისაც აქვს ესეთი წარმოების, ნუ ამდაგვარი ესეთი ფრეზერი, მოყვება აი ეს კომპლექტი და ეს კომპლექტი მოყვება ყველას გარდა სტრონგისა. სტრონგი ან მარაფონი, რომელიც არ შეიცავს, ანუ არ არის იმ კომპლექტი, არ შეგხვდება და ძალიან ხშირად რომ გამიყიდია სტრონგი, მერე უთქვიათ, რომ უი, რატო არ მოყვება ნაბორი და სტრონგს არ მოყვება, ამიტომ არ ეცადოთ, რომ არც ეძებოთ. ამათ რომ მოყვებათ, ხო, ამათ შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, ეს გამოიყენოთ. კი ბატონო, ამაში ფულია გადახდილი და მაქსიმალურად ეცადეთ, რომ ეს რამენაერად გამოიყენოთ რამეში. მაგრამ ძირითადად, როდესაც ნუნებზია საუბარი, ხო, მე არ ამგონია, რომელიმე აი აქედან. ხო, დააკვირდეთ, ხო, შეიძლება, კი ბატონო, რომელიღაცა გამოიყენო, მაგრამ ეს არ გეყოფათ. ანუ საკმარისი არ არის იმისთვის, რომ სასურველი შედეგი მიიღოთ, ხო? შეგიძლიათ ეს კონუსი გამოიყენოთ, კივი, კი ბატონო, ან ეს მოსახვეწად და მოსაჭრელად, მოსასუფთავებლად, მაგრამ ამ წევი და მოსაჭრელი ნაკლებად, ხო? ერთადერთი არის აი ეს ფრეზი, ანუ მანდრელი თავის თავებით, ესეთ თავაკებით სხვადასხვა გრიტიანით. შეგიძლიათ უკვე გამოიყენოთ როგორც პედიკურზე, ისევე გელის მოსახსნელად, ან გელაკის მოსახსნელად და ასე შემდეგ. ნუ ფუნქციურად თქვენ თვითონ ჩვენი აპარატები როგორც აიდენ იწება ფასები? ჩვენი აპარატი ეხა სამწუხაროდ დაბალფასიანი აპარატები აღარ გვაქვს. ეს რამოდენიმე დღის წინ შემოგვივიდა ეს აპარატი 35000 ბრუნიანი, რომელიც უკვე გავყიდე და 2 წელი დაგვრჩა. აი ესეთი აპარატია, ნუ საკმაოდ პოპულარულია ფასიდან გამომდინარე, იმიტომ რომ 380 ისა უკაცრავად ბოდიში 295 ლარი ღირს, ანუ 300-მდე და 35000 ბრუნია. გარანტია გვაქვს? გარანტია, რა თქმა უნდა, გვაქვს. ჩვენ უგარანტიოდ არავის არ უშვებთ, ხო? კი, გარანტიას გვაქვს. ანუ მოყვება თავის ფეხის პედალი, თავის ხელის, ნუ რა თქმა უნდა, ეს პასტას რო ეძახიან, კომპლექტი მოყვება ფრეზების და ღირს 295 ლარი. აპარატებს შევეხეთ და ახალი ლაფები რომ ვიგეთ, ეგეც ხო არ აღნიშნოთ? მაგასაც აღნიშნავ. ანუ ეს თემა მოვჭირით. თუ შენ ხარ უსტაბაში ამ საკითხის? ხო, ნუ მე მგონი, რა ვიცი, თუ კითხვები გაქვთ, თხოვთ რომ გამოგვიგზავნოთ ან მოგწერეთ. თუ მომბზანდები, რა თქმა უნდა, მე არავის არ დავზარდები და იგივე შემიძლია გავიმეორო. თუ დაგჭირდათ, რა ვიცი, მე მზად ვარ დაგეხმარო და სწორი არჩევანი გაგეთ. ყველაზე კარგი იქნება, რომ ისწავლონ უკვე ის თუ აპარატორული მანდატური. კი, აუცილებლად მე ვურჩევ ხოლმე. ფინანსწავლი არ აქვს, მაიც სპეციალისტი არის. ძალიან ბევრი მოდის და მე კითხება, ეს როგორ გამოვიყენო, ის როგორ გამოვიყენო. მე შემიძლია გითხრათ, მაგრამ მე ვერ ავიღე პასუხი გებლობას შემთავზე, მაგალითად რომელი ფრეზით რა უნდა გააკეთოთ. ეს თქვენ უნდა, იმიტომ რომ ეს კანია, სისხლია,
ამიტომ ჯობია პროფესიონალს ისეთი განსხვავებული რადიკულები გვაქვს სხვადასხვა დამუშავება გვაქვს ჯობია გოგონემო მიმართოთ სპეციალისტს და ისე გააკეთოთ არ აუთხაროთ იმიტომ რომ ისეთი გაფუჭებული ფრჩხილებით დადიოდი შენ და მინდა ვთქვა კიდევ იმის შესახებ ძალიან ბევრი მოდის და ამბობს რომ აი ჩემ კლიენტს მაგალითად არ უნდა აპარატურული მანიკური და ურჩევნია მაგალითად კლასიკური ხო რატო ეს იმიტომ რომ ვიღაცამ უკვე გაუკეთა მას ეს აპარატურული მანიკური და გაუფუჭა ფრჩხილი კი მე თქონდა და აქედან ხო აქედან გამომდინარე უკვე აღარ გინდა შენ ათხრილი ფრჩხილები დიარო მაგიტო ვამბობთ გოგონებო რომ ისწავლეთ ჯობია ისწავლეთ პროფესიონალ თან და შემდეგ თან სწრაფიც არის უსაფრთხოა კარგი როგორ გითხრათ სისუფთავია რაღაცა ის სულ სხვა სახეა და ნუნაც იღებს და მინდა გითხრათ ნუნაც იღებს სხვა ფორმას კი ნამდვილად ეგრეა ანუ როდესაც თქვენ მოჭრილი მანიკურის შემდეგ ფრჩხილი ესა ნუნა გესდება სულ სხვა სახეა და როდესაც აპარატურულის მერე იზდება ნუნა საერთოდ აი არც ნერვებს გიშლის ხო მე მაგალითად ეგრეა ხო არ მიშლის კი ბატონო ეხლა ნატურები მინდა ნატურები და თქვა ორი სიტყვა. ესე იგი ახალი ნატურები. მოდი ამას გადავდოთ მაშინ აქ. Так, ნატურებზე ჩვენ წინა ლაივი სადაც მე ვიყავი, იქ განვიხილეთ, რომელიღაც აი ეს მომენტი კიდე ქეთი. კი ბატონო. ეს არის გახსნილი. ნატურებზე მინდა თქვა. ეს აიღე, ეს არის მივიღეთ არასანი. ანუ ეს სანი ძალიან პოპულარულია კი ბატონო პირველი იყო ლედ ნატურებში რომლებიც შემოვიდა ჩვენთან საქართველოში და საკმაოდ კარგი აპარატურებიც არის სანი როდესაც არის ორიგინალზე საუბარი მაგრამ ეხა მივიღეთ ახალი ძალიან ნაკები ძალიან ხარისხიანი ნატურები პირდაპირ კორეიდან ჯერ არ არის სიცხალი ხო ჯერ არც არის ასე ვთქვა არა ჯერ ჩინელებმა ვერ მოასწრეს ამის გაპატენტება მინდა გითხრათ აი აქ აწერია შეფუთვასაც მინდა დააკვირდეთ აა კარგი შეფუთვა ისე მომწონს კი აი როგორი აპარატია არის 48 ვატიანი და 68 ვატიანები ფასები არის 240 და 280 ლარი. ანუ 48 ვატიანი. ამისი პატენტი არ არის. Ну, ჯერჯერობით არის. მე მაპატიეთ ამას არ გავხსნი გოგოებო, იმიტომ რომ მყიდველს ეს უფრო მოსწონს ხოლმე, როდესაც ვატანთ შეფუთულს ხოლმე. ხო, შეფუთულს. ეს აპარატები არის, ну, ძალიან ხარისხიანი. იმედია თქვენს კმაყოფილი დარჩებით, ვინც აპირებს ამის მყიდველს. მე შემიძლია მეორეც გავხსნა, ვაჩვენოთ ხო, ეს მეორე უფრო ესეთი დიზაინი, სხვანაირი დიზაინი მაქვს. ანუ რამდენიმე გავყიდეთ უკვე და ძალიან კმაყოფილები არიან გოგონები. კი ბატონო. ჩვენი ოპერატორი სანამ მაგას გადაიღებს, მინდა რომ ეს ვაჩვენო, ეს ჩემი ფავორიტია, ასე ვთქვათ. თუ მენდობით გოგონებო დამიჯერეთ რომ გირჩევნია ერთხელ გადაიხადოთ და კაი ხარისხი იყოს იმიტომ რომ შეიძლება ერთ კვირაში გელაკმა გელაკი აიბეროს და ეს იყოს ზუსტად იმის ბრალი რომ ნატურები არ არის ცელოფანი მარტო ცელოფანს თუ ფოთფერო გადახო და გება ხო აი უყურეთ როგორი ესა 22 საუკუნის ნატურა აბა აშკარად 22-ის კი არ მეგონი გადავედით იქ აი უყურეთ როგორი ეს არის მეხუთე ელემენტის ფილმის აშკარად ნახეთ ჩე დავიწყო ხელთათმანები ანუ ეს იმისთვის ვინც უკეთებს რა თქმა უნდა თქვენთვის გოგონებო ეს ნუ პასპორტი და საგარანტია შეხედეთ როგორი ნატურა ეს რაღაცა აი ესეთ აი შეხედეთ ამას ძირი ძრება ეხა მე არ დავიწყებ ამის მოძრობას პლასმასის კი არის მაგრამ აქედან მაგნიზია და ტაიმერები აქვს შეგიძლია ნახოთ 10 წამი 30 წამი 60 წამი აი ახალი სუნი აქვს კი აი როგი ნახავთ ეს ფია ახალი სუნი აი ეს არის აი ეს არის ჩვენი ნატურები ახლები როდესაც გავხსნით და გავსინჯავთ აუცილებლად გაჩვენებთ და როგორ მუშაობს თუ იქნება მაგის
ანუ ინტერესი კი არა და სურვილი აუცილებლად მოგზანდით და ნახეთ ადგილზე და შეიძინეთ. გარანტია გარანტირებულია, ხო, ასე ვთქვათ. ეს რაც შეეხება ლანათურებს. კუშინაც ჰქონდა ესეთი შემთხვევა, რომ არაშრობსო და თურმე აღმოჩნდა, რომ ნათურები არის გამოსაცვლელი. ხო, და კიდევ ერთხელ ვიმეორებ გოგოებო, რომ ნათურებს მიაქციეთ ყურადღება, ადრე ყველაფერს აშრობდა და ეხლა არ აშრობს და პირველ რიგში იფიქრეთ ხოლმე ყოველთვის ნათურაზე. ერთი ნათურაც გვაქვს, ხო, კიდე? კი, ანუ სხვადასხვანაირად. ესეც გვაქვს, კი ბატონო. აი ეს. აქ აწერია ზუსტად ხუთზე რამდენი წამია, რამდენ წამიანია, რამდენი ნათურა აქვს. და მინდა გითხრათ კიდევ, ხო, აი ეს არის ყველაზე მთავარი, რომ ამ აპარატებს აქვს, ამ აპარატებს აქვთ ის LG-ს ნათურები. LG, ხო ვიცით, კორეული ბრენდია, რომელიც ტექნიკის უბადლო ოსტატია და მაღალხარისხიან ტექნიკას უშვებს და ასევე შეგიძლია და აქ ხუთზე აწერია, რომ ეს არის LG-ს LED ნათურების შემცველი ნათურა, ასე ვთქვათ, ხო? თეთრი მომეხმარა, იმიტომ რომ მე ჩემი ჩხიბებით ვერ ვიღებ ამას. ობა, ბაჩვენო. აი ესეთი სხვადაირია. კი ბატონო. აბასაც მოყვება ხელთათმარი. კი, შიგრით. კი ბატონო. აი ესეთი ნათურები გვაქვს. ამიტომ თუ დაინტერესდით, მოგზანდით, სამაგიეროდ ძალიან კარგ ხარისხს შეიძენთ. გარანტიას ვიძლევით ამის შესახებ, ამის თაობაზე. მოკლედ ეს არის ალბათ დღეს ჩვენი ლაივი და მევიდა ერთი რაღაც თქვა. ხო. ეხლა რატომღაც ექსპრონტად მოგივიდა ესეთი რაღაცა ასრად და თავისუფლებას ვიცევ თქვა. და რა, ჩვენ გვაქვს 1 მაისს დაბადების დღე. ეს არის 4 შაბათი დღე. 1 მაისს ხდებით 4 წლის და ვიცხარ ჩვენი მომხმარებელი. თუ მართლა ფიქრობთ, რომ LB არის ხარისხიანი პროდუქტი, აი მართლა ვიცი ჩვენი მომხმარებელი ხართ და ხართ ნამდვილად ვიცი ესეთი ბევრი, იმიტომ რომ ვერაუდივართ, მარტო კლუბის წევრები ხართ იმდენი. მე მინდა ესეთი რა საჩუქარი გაგვიკეთოთ თქვენ. უბრალოდ გთხოვოთ, თუ შეგიძლიათ. გადაუგეთ თქვენს ნამუშევარს, ფოტოები და დააწერეთ, რომ ჩვენ ვენდობთ LB-ს. აი ესეთი საჩუქარი გაგვიკეთეთ, გთხოვთ, თქვენ ჩვენი პროდუქციით. დადეთ და ეს თქვენი ის არის, უბრალოდ არ გახვევთ არანაირად ასე. თქვენი სურვილი, თქვენი სურვილი, თქვენ მართლა ენდობთ ამ ჩვენ კომპანიას, გაუკეთეთ ჩვენ კომპანიას გავსი საჩუქარი და მერე ნახოთ როგორი რამდენი ადამიანი ენდობა. მის ჩემთვისაც მაინც საინტერესოა, იმიტომ რომ მართლა ბევრი ხართ და დადეთ ფოტო თქვენთან გვერდზე, მოგვიშნეთ, ნუ დაიზარეთ, კი, მოგვიშნეთ ყველაფერ ფრჩხილებს ან LB Nail Shop ჯორჯიაზე და დადეთ რომ მე ვენდობი LB-ს. ასე დავასრულოთ. კიდე ერთი მინდა რაღაცა თქვა, ქეთი, ჩვენ მეგობრების თაობაზე. ჩვენ გვაქვს, როგორც იცით, ორი გვერდი, ხო? ეს არის ყველაფერი ჩხილებისთვის და მეორე არის LB Nail Shop Georgia. ძალიან ბევრი მსურველი ყავს ყველაფერი ჩხილებისთვის და დაგვიმეგობრდეს, ხო? მაგრამ ვეღარ ვამატებთ, იმიტომ რომ 5000-ზე მეტი რაოდენობაა უკვე ჩვენი მეგობრების. ამიტომ გოგონებო, ვინც გვიყურებ და ვინც ვერ გვემატებით, ასე ვთქვა, და ვინც, ხო, ვისაც ვერ გამატებთ, ხო? არი ფიქროთ, რომ ჩვენ ანუ ყურადღებოთ ქტოვებთ და იმიტომ არ გამატებთ, უბრალოდ ადგილი არ არის. ამიტომ ვიმეორებ, რომ გვერდი LB Nail Shop Georgia არის იგივე ჩვენი გვერდი, იგივე LB group-იც არის ჩვენი. კი ბატონო, იგივე ინფორმაცია რაც ვრცელდება ყველაფერი ფრჩხილებისთვის გვერდზე, იგივე ვრცელდება იქ. ამიტომ რომ არ გამოგჩეთ რაიმე ჩვენი ღონისძიება, რაიმე ჩვენი სიახლე ან პროდუქცია, გთხოვთ რომ ის გვერდი მოიწონოთ. ამ და მე უკვე ას თქვენ იქნებით, ასე ვთქვათ, არ ჩამორჩებით ჩვენ სიახლეებს და ჩვენს არ შეგვაწუხებს ის მომენტი, რომ უყურადღებოთ ქტოვებ ვინმეს, ხო? ნამდვილად, ესია, მადლობა კიდევ ერთხელ დობისთვის და ველოდებით 1 მაისს, ესე იგი, საჩუქარს. ას ვინ გვენდობა? იმიტომ რომ ჩვენ გენდობით თქვენ. იმიტომ რომ ყველაფერი რაც ხდება, ჩვენ რომ გიხსნით რაღაცებს,
თქვენთვის ხდება ეს რა თქმა უნდა და და კიდე მიულოცოთ და ალბომის დღესასწაულები წინასწარ გილოცავთ დღეს არის დიდი ხუთშაბათი ბატონო და ყველას გილოცავთ აი აღთქმა ყველაზე ჩემი საყვარელი დღესასწაულია და რომ ყველა კარგად ვიყოთ ჯანმრთელად ვიყოთ მაგრად ვიყოთ პროფესიული ზრდა გქონდეს ფული გქონდეს მაგრამ აი ჯანმრთელობა ყველაზე მთავარი გემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათს კარგად წანდებოდეთ ნახვამდის.